წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება, კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეშ კინოხონი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში. გადაცემის ოდაბადეშ კინოხონი ინიციატორი და სპონსორია ზუგდიდელი იური ვეკუა. სამშვიდობის დღეს ხუთშაბათია და ყოველ ხუთშაბათს ათინათის პირდაპირ ეთერში FM-ზე 105.9 შეგიძლიათ მოისმინოთ ლაივ რეჟიმში გადაცემა ოდაბადეშ კინოხონი 18 საათზე და 18 წუთზე. ამ გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ ასევე ინტერნეტის რადიო athinati.gr და ყველა ჩვენი გადაცემის ჩანაწერი ნახეთ ვებგვერდზე ამავე მისამართზე, Facebook-ზე და YouTube-ზე. ჩვენ სულ მოუთმენთ ველოდებით გული და გურამდე თქვენ დაშეხვდროს ამ გადაცემას უძღობით ორნი მეზობი ხუსიშვილი და ისტორიკოს მკვლევარი ლაშა ჯიქია. ბატონო ლაშა, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ონჯუა ჯგირობუაშ, ჩკენ რადიო მარჩილებ, ჩკენ ტრადიციული ართიამცხვადოთ. ირი საშხაში ონჯუას, ოდო მა მანგარო მივახიოლე ათე დღას თქვენ ჯგირობუა ოფედას მიარეწანებს. მოკლედ სინქრონულად თარგმნეთ, ეხა ჩემი ნათქვამი ქართულად თქვენ მეგრულად. ეს მათთვის ის პირველად გვისმენს ორენაზე გვაქვს ეს გადაცემა მეგრულად და ქართულად და მოკლედ რა არ გამოვიარეთ სანამ ეხლა აი ამ თემამდე მოვიდოდით, რაზეც უნდა ვისაუბროთ. რაზე ვსაუბროთ ბატონო ლაშა დღეს? ხო, ნუ მოკლედ ჩვენ საქორწილო წეს რიტუალებს ვსაუბრობთ და დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის სადიარო. ანუ ასეთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო ქორწილის წინა პერიოდია ეს და ჩვენ ვისაუბრეთ შანუაზე, ანუ ნიშნობაზე, თქვათ მე რა რიტუალები იყო აქ ჩართული და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია სწორედ ეს სადიარო და რა ეს ნიშნავს წინა საქორწილოს ზოგადად და რა რიტუალი იყო, რას მოიცავდა ეს, მის კომპონენტებზე ვისაუბრებთ. ასაგებია მოკლედ ბატონლაშა, ისე მიყავთ საქმე ზუსტად ისე როგორც ხდებოდა ხოლმე სამეგრელოში, გვიან შემოდგომამდე არ ნიშნავთ ქორწილს. დიახ, დიახ, ასე, იმიტომ რომ მე აი როცა გვიან შემოდგომით უფრო სხვანაირია თვითონ პროდუქტი, მოსავალიც უფრო გემრიელია ვიტყვია, ხო, ხო. გრილა შეტარებით. გრილა, ამიტომაც არ გაგიფუშდება ხო, ხო, ესე იგი, სურსასანოვაგი არ გაგიფუშდება, იმიტომ რომ ძალიან უხვიტყო ეს მეგრული დიარა კამპანია და კამპანია თუ როგორ გაჩნდა, ამასაც ვისაუბრებ დღეს, ანუ მე-19 საუკუნეში როგორ შემოვიდა ეს და მოკლედ აი ამ თემაზე ცალად გვექნება საუბარი და ტრადიციულად ჯერ მეგრულად ვიტყვით ჩვენი ძირფასი რადიო ათიანთი მსმენელებისთვის და შემდგომ უკვე ქართულადაც მოგახსენებთ. ჩკინი ართი რადიო გინოჩამას დეტალურად გებჭარით სამოჭყუდო შანუაშ რიტუალი. მარა ასე თინახოლე ორაგადერენამუ და სამარგალოს სამოჭყუდოს ტრადიციულ შანუაშ უკულ სოიშახ ბოშ ოსურო გინიუნანდუნ თეიშახიან პერიოდის შილებეთ მუდგმაზარენ თუთაკ ვარდა არწანახოლე მიკორინუკონ. ათე პერიოდის სამოჭყუდოშო საჭყუდო თუთათ ვარდა საჭყუდო წანათ. ხოლო სასინჯალოშო სინჯაშ სახარჯოთ ინორინას ვარდა უბრალოდ სასინჯოთ ინორინას ჯოხონათ მიშინანდეს. მუჭოთ ნარაგადი შეიძირენ თე პერიოდის შანუაშე საკამპანიო დიარაშა სამოჭყუდოშ ფანია თიშო ირნუად ოჭყუდურ გაკანწყუესკონ. ოდო ბოშიშიანეფი დიარა კამპანიაშე აუსლებერ ხარჯების მახაზირებელიო ირნუანდეს ათე. არწანა ქაკოთ. არწანა ვაკოთ, მარა მაგალითო ართუთაშე სოდგარენ სუმ ოთუთაშარ მიშა, მარა არწანა ხოლიო რდუთიცალი გამონაკლისეფი ნამუთუ არწანას ხოი მიკორნუანდენ ფერი. მუჟამით ვარდუო ჟირხოლე ხუჯიშ კათა თე ამბეშო ჯგირო ქალეკვირუანდე საქვარუასენ უკულ გიშაგორუნდეს არდღას თეშ დოძახინელ გინაჭყვადალ დღას თაშ უძახდეს გინაჭყვადალ დღას ათემ დღას მიშ მორაგად მუჟანკოკო იუკო დიარაკ მუზმა კოჩი ვაფუ ზღაბიშიანებში და ბოშიშიანებში თო თა ქიჩიებდეს თეშ დოძახინეს საკამპანიოშე ხოლო ოშნერე ნამუდა და საკამპანიო სადიარაშო ქოთქუანდეს თელი ასე ხოლო ხო ასე ხოლო რეთინა მუზმა ზღაბიშე მუზმა ინო შაჟდვით კოჩმა ორსო ოშ კოჩიო ბოშიშიანებ მუზმა იუაფდეს და კამპანია ხო გოდა თეშე სადიარო მორაგად ხოლო მიშუკულ ოშნერე ნამუდა ამ დღა მარგალიორც ზიტყვა კამპანია გემირნუაფ ქორთული ქორწილის შანულობად მუჭოთ იძირენ თენა მავითოჩხურა უკუნზრე მუშულირ ორაგადე ნინაშა და ჭიეჭიეთ გიშარაუნს არდგილობრივ ტერმინ დიარას ჯვეშეფიშ გინოჩამათ საკამპანიოს სადიაროს ხოლე უძახუდეს ასე ხოლო თქუანა სადია ხო ხო საკამპანიოს საკამპანიო რას უმოსო ჩკინელდო ვარა სადიარო ჯეხო თენა ჯვეშ მარგალიორს უმოს წოხლეია მარგალიორს და კამპანია მუშულირე ფრანგულიშ გოულათ უკუ რუსეთშე მუშარ ჩკენ წმა კამპანია და უკუ დიარაკ თითქმის მედინ მარა ამ დღე ხოლო თქუმარა დიარას კამპანიას მიზირდათია და ჯეშ მარგალეფო რასესო რა ხაილებს შუა გიგრამბეშეგილამსუნდანია ხო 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 თაშრე ასე მურდ ათე ჩკინ ამ დღანერი თართემა სადიარო საკამპანიო მორა გადაფილ დღას სასინჯოშ ფანია სადიარო ხარჯეფიშ გინაჭყვადრალო სანოსოშ უდეშა გუტენტ მუშ მუდგმაზარენ კერს მოჯგირეს თენეფი უმოსორდეს ბოშიშ ბიძიეფ დიდაშ ვარდა მუმაშ ჯიმალეფი ნამუსოთ უცახუდეს ანბეშ
ეშ გინმაჭ ყვადრალებს ტიშნე სტატუს უღდესნებს ოდო თენეფიშ მეულას ხაბიშ ფანიაშა ჯოხოთ გინაჭ ყვადალო ულა და გინმაჭ ყვადალო ულა ათა გინაჭ ყვადალო გინმაჭ ყვადალო შერხოლე უნდა გემირნულაფო ტერმინ მორაგაჩა მაულარეს მეუღუდეს გინაჭ ყვადალ ხარჩ მუდგმასარენ ქოთომი მარგალურ ხაჭაპური ჭიჭე ღვინი და დარანა მუთ უმოს ხარგელო მიშ ბოშიშენეფინ თით უმოსო უჩირხანდეს დუც სინჯაშიანებს გინაჭ ყვადალ ხარჯის განწყონდეს სამოჭოდოშ ფანიას მონწყი ჭიჭე სადიარო ტაბაკის სოშახ საუსუროშ უდეშა მეულის სუმარებს ტაბაკის და ხუმონდეს თიშახ მიშ მორაგად ჟირხოლაკან შემიშეშეს ქომულ კათარდეს და გუმოსო ოსურ ადამიანი ვაღებულენდეს მონაწილეობას მირაგადუანდეს კამპანიაკ ნამდღას იუკონ მუზმაკოჩი უაფუ ზღაბიშიანებშე და ბოშიშიანებშე უკუ საკამპანიო ხარჯის ხოლო გინოჭედუნდეს ორაგადერე ნამუდა სადიაროშ სიკაბეტა მერცხილდუ ბოშიშდო ზღაბიშ სუმარეფის მუზმაიანობაშა თო ათეშე გუშულირ სასინჯოშ მასკერებს სამოჭყუდოშ ფანიაშა მიეჭყნალაფუდეს ართი მართა ჟირხოჩი მუდგმასარენ თხა თულეფი ქოთომეფი ღუმუშდო ქობალიშ ქვირი ვალ ვინდო დარანა ათე მეჭღონილეფი ირფელ ზღაბიშიანებ დიარაშოკო ქიგმირნესკო ვარა მანგარ ონჯღორე დიკოროცხუდ თუნს ქიმკიფულუანდესენ მუდგაინ თავრეშე მუნებშო ქიდიტნდესუნთინა ვარდ ჯგირი ჯოხონა თეცალებს გაციგანდეს კუბაკებ დო ძუბეკებ ოფენანია თქუანდეს თენეფი ირფელ საკამპანიო სადიარო ტაბაგეს ოკო გილედუკო შხვანერო ვეშილებედ დო ვარდ შერგევა აუაფუ ზღაბიშ ფანიას სამოჭყუდოშ უდეს მონწყილ ხარჯებ უმოსო ბოშიშიანებს გეჯანოთ თენა არქანჯელო ლამპეტის ხოლა ფეჭარილ თიშ გინოჩამათ სანოშოშ უდეს ინწყუაფოთ კაბე დიარა მარა არძა ხარჯის სასინჯოშ დუ ათე დღაშო თინემს აფუდეს ოჯღონალ ბრელ ჩხოვლებ შხურებ ღეჯებ ყვარი მომულებ ღვინ ყვალდო შხოდოშხო ოჭკომალებ ნამუსუ თექია რინაი წეს ითხიინდუ სადიარაშე ჩიებარე მავითოჩხორაო კუნიშ დალიას გაზეთ ივერიაშ ართა ჭარეც სინჯა მახაზირეს მუშ დიარაშო გიოპილაფარებს ნამუსუდ ქაჯღონან საუსროშ უდეშა მოჭყუდეს გინიმნანდეს დიშა წოხლენ დღას მიდაჯღონან თეს ართ ხოჯის ართ ხას არს საკამპანიო კეთება ღუმუს ლავაშის ღვინს და თაშ ნამუდ ათე დღაშ ხარჯებ ბოშიშ ფანიაშ ოკორ დუკო სამარგალოს თიმბორჯის მუჟამით მოჭყუდს შორშე მოუნდესუნ სადიარო წოხლენ დღას ოჭღონანდეს ვარდუო მუჟამით ხოლოს ოხორან სამოჭყუდონ თიმბორჯის თიმ დიარაში ოჭმარეს იალოშა ქაჯღონანდეს თე ეკონ მოკონს სადიარო დო საკამპანიოში ართიანიშ მეზუმაფა მოძირნა ნამუდა მუჭო ტერმინეფინ თეშ თენეფიშ მერცხილ შანულობა იდენტურეფრენა მეჩქნელერ ნამუდა სადიაროკ მუჭოთ ვალგედვალაკ გორჩკინკო ოკო პატრიარქალურ რინაშ ბორჯის თუჩე თეშა მიშეშ ალბათ ხვალე პროდუქტი ნამუშ მუზმაიანო ვარდუ მერცხილ ბოშიშიანეფიშ მოყენჯების სიბრელაშა თაშ ნამუდა ათე ტრადიცია მუშ გორჩკინაშ იალონ ბორჯის სადიარო ზღაბიშ უდეს მონწყილ თელ ხარჯებს ვარ თიშ სუმანს მიკოროცხვანდ ნაგვენა ბორჯის მირდუ თიშრო ოჭყუდურ მუჭოთ ირდუდუნ თეშ ირდუდ ათე სადიაროშ მუზმაიანობა ხოლოდ თეკ გინირთ ბოშიშიანეფიშ თარ ვალგედვალათ ათეშნერ ამბე მიღმაჩქი ბრელმუნდგარენ თირელო არე ბრელმუნდგარენ შენაჩი ხო ხო თენა თიშნერ მუდა ტრადიცია არე თენა თუ თიშნერ ბრელმუნდგარენ ქუდოსკი ჩქინ რინას ხო დარანა ღუინერე ვარო ვარ დირფარე დირფა გუთოწიმილია სკან ორცია ისნერ წყალახიორი მარგავდო დო დირფა ვარ დირფა ღუინერე დო დარანა რიონტკა აუ ათეშერე დო დირფა გუთოწიმილია თქვა და ონტკარემ წარე დო მუშენ თქვანდეს ვამი თიშნერ წყალახიორი ხო ეს გირონ გავმასამარგალოს ხო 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 მომოსორე ვინემ წყალე ხო ბატონ მოკლედ ასეთი ამბებია ნელ-ნელა მივდივართ ქორწილისკენ გულია გარდაგწყდეთ კი იღავით დაპატეჟებული დღეს ქორწილში მაგრამ რაღაც რიტუალებია როგორც ბატონალაშა აღნიშნა ეს სადიარო სანამ არ გამართებოდა მანამ ქორწილის უფლება არ იყო თორე ასე რომ აი ხა ქართულად მოვისმენთ უფრო დეტალებში როგორ ხდებოდა ეს ამბავი კი ბატონო მოკლედ ვისაც გაუჭირდა მეგრულად გაგება ამ რიტუალის ახლა ჩვენ ვესტებით ქართულად მოგახსენოთ სადიაროს რიტუალზე მოკლედ დღეს მეგრულში სიტყვა კამპანია გამოიყენება ქორწილის ასანიშნავად როგორ ჩანს იგი 19 საუკუნიდან შემოდის მეტყოლებაში და თანდათანობით დევნის ადგილობრივ ტერმინს დიარას ქორწეს მთხრობელთა გადმოცემით საკამპანიო ძველას სადიარონს უწოდებდნენ სამეგრელოში ტრადიციულად ნიშნობიდან ქორწილამდე შეიძლებოდა გასულიყო რამდენიმე თვე ან მთელი წელიწადიც კი ეს პერიოდი საპატაზლოსთვის საჭყუდო თუთად ანუ სამზითვო თვე ან საჭყუდო წანად ან სამზითვო წელიწადად ითვლებოდა ხოლო სასიცოცხლოსთვის სინჯაშ სახარჯოდ ინორინად ანუ სიძის სახარჯოდ ყოფნას ან უბრალოდ სასინჯოდ ინორინად სასიძოდ ყოფნას იწოდებოდა როგორც ნათქვამიდან ჩანს დრო ნიშნობიდან ქორწილამდე
მთლიანად ხმარდებოდა ქალის ოჯახის მხრივ ზითვის მომზადებას, ხოლო ვაჟიანთა მხრივ საქორწილო ხინისთვის საჭირო ხარჯების მომზადებას. როცა ორივე მხარე სათანადოდ მოემზადებოდა, დანიშნავდნენ ეგრეთ წოდებულ გინაჭყვადალი დღას, გადასაწყვეტ დღეს. შერჩეულ დღეს მეხორწინეთა შორის წარმოებდა მოლაპარაკება ქორწილის დროზე, მაყრიონის რაოდენობასა და ეგრეთ წოდებულ სადიაროზე, ანუ საკამპანიოზე, რაც იგივე საქორწილოს ნიშნავს. დანიშნულ დღეს ვაჟის ოჯახი საქორწილო ხარჯების გადასაწყვეტად სარძლოს სახლში აგზავნიდა რამდენიმე ახლო ნათესავს. ესენი იყვნენ უპირატესად სასიზოს მამისა და დედის ძმები, რომელთაც გინაჭყვადალებს, ანუ გადამწყვეტებს უწოდებდნენ, ხოლო მათ წასვლას გინაჭყვადალო ულას, ანუ გადასაწყვეტად წასვლას ეტყოდნენ. მოსალაპარაკებლად წაგზავნილებს თან მიჰქონდათ გინაჭყვადალი ხარჯი, გადასაწყვეტი ხარჯი, რამდენიმე ქათამი და ხაჭაპური, ცოტაოდენი ღვინო და არაყი. რაც უფრო დატვირთული მივიდოდა ვაჟი წარმომადგენლობა, მით მეტი ღირსებით გამოშდებოდა სასიზო და მისი ოჯახი. გადასაწყვეტი ხარჯი მთლიანად ხმარდებოდა საპატასტო სახლში გამართულ სუფრას. დღეს მეგრულში სიტყვა კამპანია გამოიყენება ქორწილის აღსანიშნავად. ვიდრე ქალის ოჯახში მისულ სტუმრებს სუფრასთან დასხავდნენ, იმართებოდა მოლაპარაკება, რომელშიც ორივე მხრიდან მხოლოდ მამაკაცები მონაწილეობდნენ. შეთანხმდებოდნენ თუ არა ქორწილის დღესა და მაყრნის რაოდენობაზე, გადავიდოდნენ საკამპანიო ხარჯის გადაწყვეტაზე. უნდა ითქვას, რომ საქორწილოს ოდენობა დამოკიდებული იყო ვაჟის მაყრიონის ჩათვლით ქალის სახლში მოწვეული სტუმრების რიცხვზე და ამის გათვალისწინებით სასიზო მშობლის პატრასტის ოჯახისთვის უნდა გაეგზავნათ ერთი ან ორი ხარი, რამდენიმე თხა და გოჭი, ქათმები, ხომისა და პურის ფქვილი, ყველი, ღვინო და არაყი. აქვე უნდა ითქვას, რომ ქალი მშობლების შერცხონა იყო, როცა ეს უკანასკნელი ვაჟიანთა მიერ მხოლოდ საქორწილოდ გამოგზავნილი ხარჯიდან რაიმეს გამოიზოგავდნენ და თავიანთვის დაიტოვებდნენ. საკამპანიო სადიარო საქორწილოდ გამართულ ხის მთლიანად უნდა მოხმარებოდა. საპატასლო სახში გამართული ქორწილის ხარჯები, რომ სიზის ოჯახს აწევს, კარგად ჩანს არქანჯელო ლამპერტის ცნობიდან. სარძლო სახში იმართებოდა დიდი ნადემი, მაგრამ ყოველივე ხარჯი სასიძოსი იყო. ამ დღისთვის მას უნდა გამოეგზავნა ბლომად ძროხები, ცხრები, ღორები, ყვერულები, ღვინო, ყველი და სხვა საჭვლები, რასაც იქაური ჩვეულება მოითხოვს. სადიარო, ანუ იგივე საქორწილოზეა საუბარი გასული საუკუნის მიწურულის გაზეთ ივერიის ფურცლებზე დაბეჭდილ ერთ-ერთ წერეში. სიძე ამზადებს საკლავებს თავისი ქორწილისთვისაც და სიმამთანაც გასაგზავნადაც. საცოლის წაყვანის წინა დღეს გავგზავნის ერთ ხარს, ერთ ხას, ერთ კოდ ღომს, რამდენიმე წყლი ლავას, ისე ღვინოს. ასე რომ იმ დღის ხარჯი სულ სიძისა უნდა იყოს. იმ შემთხვევაში, თუ პატარძალის შორიდან მოყავდათ, საქორწილო წინა დღით აგზავნიდნენ, ხოლო თუ საცოლე იმავე სოფელში ან მეზობელ სოფელში ცხოვრობდა, იმავე დღეს დილით ადრე გააგზავნიდნენ. საქორწილოსა და საკამპანიო შედარება გვიჩვენებს, რომ როგორც ტერმინები, ასევე მათი სახელდებული ვალდებულებები იდენტური შინაარსისა არიან. საქორწილო როგორც ვალდებულება უნდა წარმოქმნილიყო პატრიარქალურ ურთიერთობათა პირობებში. ფიქრობთ, რომ თავდაპირველად მასში შედიოდა მარტო პროდუქტი, რომლის ოდენობა დამოკიდებული უნდა ყოფილიყო ვაჟის მაყრიონის რიცხვზე. ასე რომ, აღნიშნული მოვლენის წარმოშობის ადრეულ საფეხურზე საქორწილო ქალის სახლში გამართული ხრის მთელ ხარს კი არ ითვალისწინებდა, არამხოლოდ მის გარკვეულ ნაწესს. მოგვიანებით ფსიქთვისადმი წაყენებული მოთხოვნების კვალდაკვალ მისი ოდენობაც უნდა გაზრდილიყო და ამგზით გადაქცეულიყო ვაჟიანთა ძირითად ვალდებულებად. მოკლედ, მაგარი ამბებია ბატონლაშა. ამბის გარეშე ვერ იქნებოდა ქორწილი. ვერ შედგებოდა ქორწილი და ამიტომაც, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დავაანონსეთ, რომ დღევანდელ რადიო გადაცემაში ვისაუბრებით ქორწილზე, ეს კომპონენტი არ უნდა გამოგვეტოვებინა და ამიტომაც ოდიშის მოხდით, ხო? ხო და მოკლედ შორგზიდან მოყავს მოჭყუდო. მოკლედ, ქორწილი სულ რაღაც ერთი კურით გადაიდო. სადიარო შუმშო თეამბე ვექშეშდო, თიცაშხას მიღნა კამპანია. წყარ ვეკლურსუმ ფერამბერე თენ. რაღაც მეთ გინოდოლა ვეშილია. ქუას კიგებდირცუდო კამპანიას გვაკეთენ თიცაშხას. მოკლედ, ასეც საინტერესო იყო ჩვენი გადაცემა. მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ ინტერესდებით ჩვენი გადაცემით და ამ ყველაფერს შევხედავთ კომენტარების სახით. გამოხმაურება ძალიან დიდი აქვს და გვიხარებთ. კი, რაც საუბრებშიც და მოკლედ. დიახ, რა ძალიან გვახარებთ. დიდი მადლობა ბატონლაშა, ქორწილამდე დაგემშვიდობებით. მომავალ ხუთშაბათამდე ბედნიერად გვისმინეთ, მიიღეთ ბევრი ინფორმაცია ჩვენს კუთხეზე, ეთნოგრაფიაზე და შესაბამისად გაატარეთ კიდევ ერთი ძალიან სასიამოვნო საღამო რადიო ათინასთან ერთად. ჯიროზოჯუნდათ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჯიროზოჯუნდათ. მოწოდინილე ქოოპედათ ირიათო. გადაცემის ოდაბადის კინოხონი, ინიციატორი და სპონსორია ზუგდიდელი იური ვეკუა. წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში. ოდაბადეშ კინოხონი. ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში.